Radyo Fortuna'sı tırşıyar akursi. Eka saata şultan irtad. Dramçı dövüşe kalas tradisyonlat kucabat sabrunda bitpir da bir tırşı gazetse merak usit da gazetin tren adeli gazetse mis tavar temel pse dost umrep su kuram din mekoyras azu gazet bis kurat gibi centrşi deda kalakis meria David Narmania sakadro politika seda korupciu fakte bize kalakis taro başı da cerin ram din me magal çinus anes gamu kit hobi ismis Narmania ismis amartit tres mer mahalik kandidatura bit arad gina zorle bik is xades xatanam debu bize gadei xana muklet meris gam pasu xebis musmenas opozicia it hos tumça mat tadza ხებულზე მისვლას დავით ნარმანი არაპირებს და გეგმის მიხედვით ის საკრებულოში აპრილში მივა. მანამდე კი საკრებულოს მერის ახალი მაღალჩინოსნების დამტკიცება მოუწევს, რა ხდება მერიაში, რამდენად იცნობს საკრებულოს უმრავლესობა დავით ნარმანიას მიერ წარდგენილ კადრებს. ყველა საინტერესო კითხვაზე დღეს პასუხებს საკრებულოს ქართული ოცნების წევრი დეპუტატისგან კობა კობალაძესგან მივიღებთ. რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, მართვის მოწმობის მიღების მსურველებისთვის საინტერესო თემებს განვიხილავთ. გადაცემის მეორე ნაწილში რა ხდება, რატომ დაიწყო აქტიურად საუბრები საგამოცდო ბილეთებში შეცდომების თაობაზე, ჩასწორდა თუ არა ეს შეცდომები, რა ცვლილებები შეიძლება იყოს სამომავლოდ გამოცდებში. ამ კითხვებზე პასუხებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს საგამოცდო და სარეგისტრაციო მომსახურების სამმართველოს უფროსი იმედა მაკარაშვილი უპასუხებს. რადიო ფორტუნას ეთერში არ აკურს ეკა საათა შულთან ერთად. Სამომშვიდობისა ბატონო კობა, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. კიდევ ერთხელ ვეთყვი რადიო მსმენელებს რომ კობა კობალაძეა დღეს ჩემი სტუმარი, თბილისის ვიცემერად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის უკვე ყოფილი პირველი მოადგილე დიმიტრი ქუმსიშვილი, ხოლო მერის მოადგილეთ ექსპერტი ირაკლი ლექვინაძე დაინიშნენ. მათ ამ თანამდებობებზე ალექსანდრე მარგიშვილი და ალდა გოგლიჩიძე შეცვალეს, რომლებიც სხვა თანამდებობებზე გადაიყვანეს. თბილისის მერის ადმინისტრაციის უფროსად ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ყოფილი უფროსი პატა ჯაჭვლიანი დაინიშნა. საქალაქო სამსახურის ახალი უფროსი კი გიორგი გურგენიძე იქნება. ბატონო კობა, დღეს განხორციელებულ აი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით მსურს დავიწყო საუბარი და პირველი კითხვა სწორედ ამას ეხება. ეს ახალი კადრები, რომელიც დღეს დავით ნარმანიამ წარადგინა, თუ იცნობთ პირადად თქვენ და საკრებულოს უმრავლესობაში თუ იცნობთ ამ პირებს? პირადად არ ვიცნობთ, უბრალოდ გამარჯობათ პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. პირადად და უშუალო შეხება არ აქონია, უბრალოდ ვიცით მათი მოღვაწეობის მიმდინარეობა. გარკვეულწილად საკრებულოს წარმომადგენლობას და დეპუტაციას ექნება იმის საშუალება, რომ შეხვდნენ, გაესაუბნონ წარგედინის პერიოდში, განიხილონ ცალცალკე კომისიებზე. იქნება შეხვედრები, იქნება გარკვეული კითხვები და იქიდან გამომდინარე მივიღებთ გადაწყვეტილებას მხარდაჭერაზე თუ არდაჭერაზე. უკვე თუ არის ცნობილი როდის მოვლენ ისინი საკრებულოში? ამ კვირაში იქნება ეს თუ მომავალი კვირიდან დაიწყოთ მოსმენა? ჩემის აზრით ეგ უკვე საკრებულოს ფორმატში გადაწყდება, ალბათ მომავალი კვირიდან. მე არა ვარ მაგაში გარკვეული. კარგი, ბატონო კობა, კითხვები ისმის უკვე ყოფილ თანამდებობის პირებზე, ზოგადად დავით ნარმანიას მისამართით ოპოზიციას არაერთი კითხვა აქვს სწორედ აი ამ საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით. პირადად თქვენ როგორ შეაფასებთ დავით ნარმანიას მიერ შერჩეულ კადრებს? პრეტენზიები ოპოზიციის არალეგიტიმურია, როგორ ფიქრობთ თქვენ? როგორ გითხრათ ახლა, როგორ შევაფასებ? გარკვეულწილად ეს არის ცოცხალი პროცესი, მუშა პროცესია. რვა თვის განმავლობაში, ნუ ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გარკვეული მონიტორინგი ვაწარმოოთ მერიის სამსახურების მუშაობის. პერიოდულად სამსახურის უფროსები წარდგებიან ხოლმე ფრაქციის წინაშე, კომისიების წინაშე, გარკვეული თავიანთი პროდუქტით, თავიანთი მუშაობის გრაფიკით და პერსპექტივით. არავის არ გაეხარდა, რა თქმა უნდა, ის ცალკეული ფაქტები, რომელიც გამოვლენილი იყო, მაგრამ პროცესი სიჯანსაღეც იმაში გამოიხატება, რომ ოჯახში არის განსხვავებული აზრის და განსხვავებული ხედვის შემადგენლობა და მით უმეტეს სამხედრო სახელმწიფო ორგანიზმში შეიძლება გამოვლენილი იყოს გარკვეული ფაქტები, გააჩნია ხელმძღვანელობა და გააჩნია სტრატეგიულად როგორ მიუდგებით ჩვენ ამ საკითხს. რადიო ფორტუნას ეთერში არ აკურსი ეკა საათა შულთან ერთად.